პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლო სტუმართან ერთად დაბრუნდით. ჩვენი სტუმარია სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონი ლადო ვარძალაშვილი. მოგესალმებით ბატონო ლადო. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ, რომ გამონახეთ დრო და მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში. ბატონო ლადო, ჩვენმა კალათბურთელებმა მიაღწიეს საკმაოდ დიდ წარმატებას. ამგვარი წინსვლა შეიძლება ითქვას, რომ არ ჰქონიათ ქართველ კალათბურთელებს. ორიოდეს სიტყვით რომ გითხრათ ამ წარმატების შესახებ. Ну, в общем, в случае დამოუკიდებელ საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდა, რომ ეროვნული ნაკრები მოხვდა ევროპის ჩემპიონატზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამისთვის ძალიან დიდი შრომა დაჭირდა და გარკვეული წლები დაჭირდა, რომ ეს მომხდარიყო. ბუნებრივია, პირველ რიგში ეს არის სპორტსმენების და მწვრთნელის დამსახურება და ფედერაციის სწორი მუშაობა, რაც აისახა სახეზე, რომ ჩვენი ეროვნული ნაკრები ევროპის 24 საუკეთესო კლუბში ბრძოლებს. მე დარწმუნებული ვარ, პირველი რაც ჩვენ გვაქვს გასავლელი, ეს არის ჯგუფური ეტაპი და ჯგუფურ ეტაპსაც წარმატებით გავლით. შემდეგ უკვე ნახოთ. ბატონო ლადო, ქართულმა რაგბისტებმაც ჩვენ არაერთხელ გვასახელეს, ბოლო პერიოდში აბსოლუტურად დამსახურებულად ხდება ამ სპორტის ამ სახეობის პოპულარიზაცია. თქვენ სულ ცოტა ხნის წინ, როგორც ვიცი, ქუთაისში გახსენით სარაგბო კომპლექსი. საძირკველი ჩაუყარეთ. დიახ, საფუძველი ჩაუყარეთ. იცით როგორ არის, თანდათან რაგბი საქართველოში ხდება უფრო და უფრო პოპულარული სახეობა. ეს ბუნებრივია, პირველ რიგში სპორტსმენების დამსახურება, ამიტომ ბოლო პერიოდში იმდენი სიხარული მიანიჭეს ქართველ ხალხს, რომ სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს. და ამის შემდეგ უკვე მესამე წელია, ორი წელია უფრო სწორად, მიმდინარეობს სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამა. რაგბის პროგრამა არის ცალკე გამოყოფილი, როგორც ფეხბურთის პროგრამა და სახელმწიფო ყოველ წელს რაგბის მხარდასაჭერად 4.5 მილიონ ლარს იღებს. ეს ჩვენი სამინისტროს მხრიდან. და დანარჩენი თანხა არის კომპანია ქართულ ჯგუფის დახმარებით, რომელსაც ფედერაციამ გაუკეთა პროგრამა, რომელსაც უფინანსებს ქართულ ჯგუფი და ეს პროგრამა შეიცავს საქართველოში რაგბის ინფრასტრუქტურის შექმნას. დაახლოებით 19-20 მოედანი იქნება ორ წელიწად შემდეგ, ორ წელიწად საერთო ჯამში 20 ახალი რაგბის მოედანი იქნება საქართველოში. ეს ბუნებრივია ძალიან კარგი არის ის, რომ ვთქვათ 20 რაიონში იქნება ახალი ინფრასტრუქტურა. შესაბამისად დაკავდებიან სპორტსმენები. სტატისტიკურად თუ ავიღებთ რაგბს, დინამიურად რაგბი როგორც ვითარდებოდა, ასევე იზრდებოდა რაოდენობა რაგბში რაგბის სურველები სპორტსმენების. თავიდან თუ იყო ვთქვათ 1000 სპორტსმენი, დღესდღეობით უკვე 6-7000 სპორტსმენი არის. მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ეს ინფრასტრუქტურა დამთავრდება, უკვე დაახლოებით 12000, სულ ცოტა 12000 სპორტსმენი მაინც იქნება, რაც ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ როდესაც ამდენი სპორტსმენი ყავს ქვეყანაში, სელექციაც უფრო ადვილი არის და წარმატების შანსიც უფრო მეტი არის, რომ ჩვენი კლუბები და ეროვნული ნაკრები უფრო წინ წავიდეს. დღესდღეობით მე-14-მე-14 ადგილს ინარჩუნებს მსოფლიოში ჩვენი რაგბის ნაკრები, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, სულ რაღაც უახლოეს პერიოდში ჩვენ საუკეთესო 10 გუნდში მოხვდებით სოფლიოს. თუმცა ესეც ალბათ ძალიან ძალიან შრომატევადი არის, ბუნებრივია, იმიტომ რომ ძალიან კარგი შედეგი არის, რა თქმა უნდა, ისეთ ქვეყნებს როგორც კანადა, ამერიკა. ესეთ ქვეყნებს როდესაც უგებ უკვე რაგბში სერიოზული წარმატება. ბატონო ლადო, და როდის დასრულდება ამ სარაგბო კომპლექსის მშენებლობა ქუთაისში? როდესაც ქუთაისში დასრულდება? ქუთაისი არის საქართველოს ყველაზე დიდი ბაზა, იქნება 5000 კაციანი თავისი სასტუმრო საცხოვრებელიც 4 მოედნით, ერთი ცენტრალური სამი სათადარიგო მოედნით და ასევე ბავშთა სკოლა იქნება. ეს ძალიან დიდი კომპლექსი არის. სრულ დასრულდება 2013 წლისთვის. და ბატონო ლადო, ახალგაზრდობის საკითხებზე რომ გადავიდეთ, თქვენ ახორციელებთ საკმაოდ პოპულარულ და სასარგებლო პროექტს სახელწოდებით მწვანე ყუთი. რას გულისხმობს ეს პროექტი? უფრო ახლოს რომ გაგვაცნოთ. ეს ძალიან კარგი პროექტი არის თავისი შინაარსით და თავისი ბუნებრივია შედეგებით, იმიტომ რომ პრაქტიკულად არაფრისგან ჩვენ შევულობთ ფულს, რომელიც ფულით და შემდეგ ვცდილობთ დავეხმაროთ მზრუნველობა მოკლებულ ბავშვებს და მოსაფარ თავშესაფარს, ჩვენ ცხოვრება ახალგაზრდებს. აი ხა თქვენ რაც გიჭირათ, აი ამ ქაღალდით ჩვენ შეგვიძლია რამოდენიმე ასეთი ქაღალდით ერთი ბავშვის თუნდაც ერთი დღე შევამსუბუქოთ. მე კავი მეტეთ მაკულატურა ქაღალდი გროვდება საქართველოს ჯერჯერობით თბილისში და რუსთავში. გვინდა რომ მთელი საქართველო მოვიცვათ.
რამ შეგროვილი ქაღალდი ჩემდე ქარხანაში ბარდება ეს ქაღალდი, ნუ ის ბუნებრივი აქ მუშავდება და სხვა სახით უბრუნდება საზოგადოებას მოხმარებისთვის და ამ ქიდან შემოსული თანხებით ჩვენ პირველ ეტაპზე უკვე 20 ბავშ დაუფინანსეთ ახლა სასწავლებელი, ეს არის პროფესიული შესწავლების სასწავლო ცენტრში. პროფესიები რო სხვადასხვა პროფესიები რო შეისწავლონ და მეორე ეტაპზე გვინდა უკვე როდესაც მთელ საქართველოს მოიცავთ საკმაოდ სოლიდური თანხები შემოსოლიდოს მოგულისმოფ იმისთვის რომ ჩვენ ვიყიდოთ შევიძინოთ საცხოვრებლები და ეს საცხოვრებლები არ იქნება ვთქვათ არასრულწლოვან ბავშვებზე ეს არის გათვლილი იმ ახალგაზრდებზე ვინცაც უკვე 18 წელი უსრულდება და სახელმწიფო ყველა ვალდებულებას იხსნის ამ ახალგაზრდების მიმართ იცი და შემდეგ ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში ან კრიმინალები ხდებიან, ან ციხეში მიდიან, ან ქუჩაში რჩებიან და ასე შემდეგ. ძალიან იშვიათი გამონაკლისია, რომელმე მათგანს რო გაუმართლოს და რაიმე ცხოვრებაში რაღაცა შექმნას ან მიაღწიოს თავისთვის. ამიტომ ესეთ ადამიანებს ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებლად ჭირდება მხარდაჭერა. და ჩვენ მათთვის გვინდა საცხოვრებელი სახლის შეძენა და ასევე რაიმე მიმართულებით დასაქმება, ეს იქნება პროფესიის შესწავლა და შემდეგ დასაქმება, თუ ეს იქნება მანამდე უკვე მას რაიმე ნიჭი ეკ აღმოაჩნდება და ამის მიხედვით მისი დახმარება. რამოდენიმე ბავშვი უკვე დაახლოებით 30 ბავშვი უკვე დასაქმდა თვითონ ამ პროექტში, ამ ქაღალდის შეგროვებაში 300 ლარი აქვს თანაზღაურება. ესეც მე ვფიქრობ ძალიან კარგი არის და ეს არის ეროვნული საქმე, რაც ყველა შეგვიძლია მონაწილეობა მიიღოთ, არა მარტო ჩვენ სამინისტროს, აბსოლუტურად ყველა შეგვიძლია, ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია ამაში მონაწილეობა მიიღოს და თავისი გაღებული ამ ქაღალდით, რომელიც უნდა გადაეგდოს სადმე, შეუძლია დაეხმაროს იმ ბავშვებს, ვისაც დღეს ყველაზე მაგრად ჭირდება დახმარება. ბატონო ლადო, თქვენი სამინისტროს ინიციატივითა და მხარდაჭერით ხორციელდება ასევე რამდენიმე წელია უკვე პროგრამა პატრიოტი. წელს რა ცვლილებებია, როგორც ვთქვი 2000-მდე ახალგაზრდა გამოთქვა სურვილი წელს ამ პროექტში მონაწილეობის მიღების? არა, 2000 არა, სულ 4500 ახალგაზრდა. ორჯერ მეტი. 4500 ახალგაზრდა, უბრალოდ ფიზიკურად მეტი ვერ მეც ვერ დაიწევს, იმიტომ რომ ეს ერთი ბანაკი არის. ძალიან ბევრი რამე შეიცვალა, მოდერნიზირება მოხდა. დაემატა სხვადასხვა გასართობი თუ შემეცნებითი ღონისძიებები, ასევე ინფრასტრუქტურა შეიცვალა შემდეგ, რაც კარგი არის. და ასევე მნიშვნელოვანი რაც არის 65 ქვეყანიდან გამოთქვეს უკვე სურვილი საქართველოში, დაახლოებით 1200 უცხოელი ჩამოვაწევს საქართველოში. და დანარჩენ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად გაივლიან ამ ახალგაზრდულ ბანაკში. ძალიან კარგი არის ის, რომ აქაც სხვადასხვა თემატიკები არის ამ ბანაკში, ერთ-ერთი არის ქართული ენის შესწავლა იმ რეგიონებში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, რომელსაც დღეს პრობლემა აქვს და უჭირს, ან თქვა ჯავახეთში მცხოვრები და ქვემოქართში მცხოვრები ახალგაზრდებისთვის, სპეციალურად მომზადებული პედაგოგები არიან მათთვის და იმათი დღის განმავლობაში ამეცადინებენ, შემდეგ ეს ბავშვები ეწერებიან გარკვეულ წრეებში და როდესაც თავიანთ რეგიონებში ბრუნდებიან, იქ აგრძელებენ, უკვე იქ მყოფ მასწავლებლებთან, პედაგოგებთან გადიან უკვე ამ შემსწავლელ კურსებს. ასევე ყველაზე მნიშვნელოვანი დატვირთვა რაც აქვს ამ პროცესს არის რეგიონალური ინტეგრაცია ერთმანეთთან. გახსოვთ ალბათ ყველა საქართველოში თუ როგორი მიდგომა იყო რეგიონებს შორის. ვთქვათ ქუთაისეს თბილისელი არ უყვარდა, თბილისელს აჭარელი არ უყვარდა და ეს რეგიონალური დაყოფის პრინციპი იყო სამწუხაროდ ქართულ მენტალობაში და ჩვენ გვინდა ამ სტერეოტიპის დამსხვრევა. ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს რომელი რეგიონის მაცხოვრებელი ხარ, რომელი კუთხიშვილი ხარ, შენ ხარ საქართველოს მოქალაქე, საქართველოსშვილი ხარ და მე ვფიქრობ ყველას უფლება აქვს ზუსტად იგივენაირად იცხოვროს როგორც ნებისმიერ რეგიონში თუნდაც თბილისში მცხოვრები ახალგაზრდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ კუთხითაც, იმიტომ რომ ჩვენ ისე გვაქვს შერეული თქვათ ერთმანეთში, რომ ყველა რეგიონში მცხოვრები ბავშვი ერთად ხვდებიან. ან რაზმში, ან თქვათ ოთახში და დღის განმავლობაში ძალიან ბევრი სპორტული ღონისძიებები აქვს, შემეცნებითი ღონისძიებები აქვს, საგანმანათლებლო ღონისძიებები აქვს და აქედან გამომდინარე ისე მეგობრდებიან ერთმანეთთან, რომ შემდეგ უკვე აგრძელებენ ამ ურთიერთობას, როდესაც ბანაკიდან მიდიან და ასევე გარკვეული სოციალურ თემასაც შეიცავს ეს ბანაკი. პირველ რიგში ზუსტად ის ადამიანები ხდებიან, ვის ოჯახებსაც არ აქვს საშუალება, რომ რაფულის განმავლობაში სამი გავიდნენ და დაისვენ. ბატონო ლადო, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. დროის სიმცირის გამო ჩვენ ვეღარ გავაგრძელებთ მეც საუბარს, თუმცა საკმაოდ ბევრი კითხვები გვაქვს თქვენთან და პირობას ჩამოგართმევთ, რომ თქვენ კიდევ მობრძანდებით ჩვენთან სტუდიაში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან სტუდიაში საუბრობდა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ბატონი ლადო ვარძელაშვილი.
ჩვენთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე უნდა დაგემშვიდობოთ ცხრის ნახევრიდან ამ დრომდე თქვენთან ერთად მე ნინო ბარამიძე ვიყავი. ხვალდი ილის გადაცემა განთიაც ჩემი კოლეგა სოფიო კუჭავა გაუძღვება. მე მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით ნახვამდის.